ხალხით მეგობრებო და გავაკეთებ მნიშვნელოვან განცხადებას. გვიანი. სალამ. მოგესალმებით. გვიანია ცოტა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო ჩემი აზრით, ის რაც უნდა განვაცხადო. მეგობრებო, რუსთაველის სახელით, როგორც მისი გენერალური დირექტორი, ვაცხადებ შემდეგ რამეს. ყველა ადამიანს, ვის მოსყიდვასაც შეეცდებიან, ვისაც აართმევენ პასპორტს, ან სხვაგვარად შესთავაზებენ არჩევნების გაყალბებას, რუსთავი ორი სთავაზობს 1000 ლარიან ჯილდოს ამის გაცხადებისთვის. ყველა ადამიანი, რომელიც ეთერში მოიტანს ინფორმაციას და დასტურებულს რაიმენაირი ფორმით, რომ მას ეხორციელდება ზეწოლა არჩევნების გაყალბების მიზნით, რომ არჩევნები ყალბდება მისი მეშვეობით, ნებისმიერი ფორმით, ეს ადამიანი მიიღებს ჯილდოთ 1000 ლარს რუსთავი ორისგან. ეს არის ოფიციალური განცხადება, ამას ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით და ამას ვაცხადებ აბსოლუტურად საღონებაზე მყოფი. რუსთავი ორი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსთავი ორი აწესებს ჯილდოს 1000 ლარის ოდენობით თითოეულ ადამიანზე, რომელიც მოიტანს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ ყალბდება არჩევნები. ნებისმიერ საარჩევნო უბანზე იქნება ეს ზუგდიდში, მთაწმინდაზე, ზესტაფონში, ხულოში, გურიაში, მარნეულში, თუ ნებისმიერ სხვა ადგილზე. ჩვენი დამოკიდებულება არის ასეთი. ჩვენ ვამხელთ საარჩევნო ადმინისტრაციას, ქართული ოცნების ხელისუფლებას არჩევნების გაყალბებაში. ჩვენ გვჭირდება ამისთვის მტკიცებულებები და ამ მტკიცებულებების მოპოვებისთვის ვაცხადებთ 1000 ლარიან ჯილდოს თითოეულ განცხადებელზე. ამას ვამბობ კიდევ ერთხელ სრული პასუხისმგებლობით და ველოდები თქვენს განცხადებებს. ხვალდილით, ჩემი ეს განცხადება გამოქვეყნდება კურიერში და ამას ოფიციალური სახე მიეცემა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. იმუშავეთ ქართული სახელმწიფოს წარმატებისთვის და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. გისურვებთ წარმატებებს. მაშასე 1000 ლარიანი ჯილდო გელოდებათ იმ შემთხვევაში, თუ ამხელთ არჩევნების გაყალბებას. მადლობა ყურადღებისთვის. წარმატებები.